Patrick გარდაცვალებიდან სამი წელი შესრულდა ბიზნესმენის ოჯახის წევრები და ახლობლები დღეს მის საფლავთან შეიკრიბნენ. ცნობილი ქართველი ბიზნესმენი 2008 წელს ლონდონში გარდაიცვალა. ოჯახი ამდრომდე უარყოფს გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიას და ამბობს, რომ ბიზნესმენს გული არ აწუხებდა და არც ჯანმრთელობის სხვა პრობლემა ჰქონდა. Patrick Patarkatsishvili Holding Imedias დამფუძნებელია, მანვე დააარსა Patrick Patarkatsishvili საქველმოქმედო ფონდი და წლების განმავლობაში რეიკემით დაავადებულ ბავშვებს ეხმარებოდა პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი 52 წლის ასაკში გარდაიცვალა. Ეს ადამიანი რო იყოს დღეს ცოცხალი, ჩვენი ქვეყანა გაცილებით უკეთესი იქნებოდა. Წავიდა ფუმბერაზე ადამიანი, ამ ქვეყანაში შეყვარებული ადამიანი, რომელსაც ბევრი რაღაცის გაკეთება უნდა და მაგრამ სამწუხაროდ არ დაცალდა. Patrick Patarkatsishvili ნამდვილად ცხოვრობდა როგორც ქველმოქმედი ადამიანი, კეთილშობილი ადამიანი, ბევრი სიკეთეა გაკეთებული ქვეყნისთვის, ადამიანებისთვის.